მოგესალმებით, მოგესალმებით ჩემო მოგზაურობა. მე სალამობა და ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო პრაქტიკაზე. როგორ შეიძლება მივიღოთ მაქსიმალური სიამოვნება მინიმალური დანახარჯებით. პრაქტიკის აეროპორტში მხოლოდ იმდენი კრონი იყიდეთ, რამდენი სასტუმრო შეიძლება სასურველად დაარჩებდებათ. ასე 50 ჩეხური კრონი ჩემი აზრით აბსოლუტურად საკმარისია. და აუცილებლად გადავამოწმოთ ონლაინ. ახალში საზოგადოებრივი ტრანსპორტი ძალიან კარგად არის განვითარებული, ეს არის ინტეგრირებული კომფორტული სწრაფი საკმაოდ ხელმისაწვდომი. ინტეგრირებული კი ნიშნავს იმას, რომ ერთი ბილეთი შეძლებთ რამდენიმე ტრანსპორტის გამოცვლას. გარკვეული დროის განმავლობაში რა თქმა უნდა. ასე 30 წუთი ღირს 26 კრონით ვარშავი, 90 წუთი ღირს 32 კრონით და ასე შემდეგ. და საბედას მე ვფიქრობ, რომ ახალი ძალიან ბევრი ფეხით უნდა იაროთ. დაჯუშვით სასტუმროები ჩარისხედის მარჯვენა სანაპიროზე, სადაც ფასებიც განსხვავებულია და არის წყნარი გარემო, რასაც ვერ ვიტყვით საპირისპირო მხარეს, სადაც უამრავი ტურისტი იღება მთელი წლის განმავლობაში და სიმშვიდის და სიმყვრონის პოვნა დაუჭერეთ გარჩერდებათ. და საერთოდ დაიწყეთ დილა ძალიან ადრე. რაც შეეხება ყველაზე ხშირად დასმულ შეკითხვას, რამდენი დღეა საკმარისი იმისთვის, რომ პრაქტიკაში მოგზაუროთ. ჩემი აზრით ამ კითხვაზე იდეალური პასუხი არ არსებობს. გაჩნდით თქვენ როგორი მოგზაური ხართ. თუ თქვენ ის გაცილებით მნიშვნელოვანი ადგილების მონახულება ვიდრე დაჩენა, სიამოვნება და ასე შემდეგ. მაშინ ჩემი აზრით 3-4 დღე არის საკმარისთვის, რომ ბევრი მნიშვნელოვანი ადგილი დაატოვალიერო. თუ თქვენ ხართ მეორე ტიპის მოგზაური, რომელსაც გაცილებით მნიშვნელოვანია ხარისხით რაოდენობა, მოგზაური რომელიც დიდროს უწევს ამ ადგილის დაატოვალიერებას, ხეტილს და ასე შემდეგ, ჩემი აზრით 5-6 დღე აბსოლუტურად საკმარისია იმისთვის, რომ ისიამოვნოთ და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ადგილიც მოინახოთ. ასები იყო სრულიად შეუტარებელი. სწორედ ეს მინდა გისურვოთ, მინდა შეძლოთ აღმოაჩინოთ ახალი სამყარო ერთად, გაიზეროთ ეს განცდები, ემოციები და ჩვენი მშობლების თაობა ნამდვილად მსახურებს ამას. მათ არ ქონდათ თავისუფლება, როგორც ჩვენ და ჩემი აზრით ეს არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა იმისთვის, რომ გაუზიაროთ ჩვენი თაობის უპირატესობა მათ. მაშასე სულ ეს იყო, მე აუცილებლად დავდებ 15 ადგილს, რომ შეიძლება ესტუმროთ თუ პრაღაში მოგზაურობთ და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. მანამდე კი გისურვებთ წარმატებულ ენერგიულ და პოზიტიურ დასვენებას. დროებით. Depuis hier les marronniers sont en fleur. Depuis hier Praga reprit mille couleurs. De ma fenêtre où je dors, de ma fenêtre, on voit la ville et les étoiles. Et il y a un miel qui joue dans la rue, un musicien installé devant la maison, car le printemps, le soleil, tout est revenu. Thank you.
était à Prague il y a pas si longtemps. C'était à Prague et je venais d'avoir 20 ans. Tout était clair en ce premier jour de mai. Tout était clair et tu disais que tu m'aimais. Il y avait avec ses rues tout endormies. C'était l'automne et j'avais le cœur serré. C'était l'automne et nous allions nous séparer. Il y avait un violon qui jouait dans la rue, un musicien installé devant la maison. Mais aujourd'hui les marronniers sont en fleurs. Depuis hier, Prague a repris mille couleurs. De ma fenêtre au quatrième où je dors, de ma fenêtre on voit la vie.